რას გეტყვით, როცა თქვენთან დაბრუნდება თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. მოდი ვნახოთ. ან გეტყვით, რომ მე ყოველთვის გულის სიღრმეში ვარ პატარა ბავშვი, რომელსაც ჭირდება მომფრთხილება და მე შენ გელოდებოდი, რომ შენ მომფრთხილებოდი მე. ამას გეტყვით. გეტყვით იმას, რომ მე არ მჭირდება დაბრკოლება იმისთვის, რომ ვიყო შენთან, მე მჭირდება უბრალოდ სტაბილურობა იმისთვის, რომ ვიყო შენთან. მე არ ვარ შენი ქოუჩი, მე არ ვარ შენი დედა, მე არ ვარ შენი ფსიქოლოგი, მე ვარ უბრალოდ ადამიანი, რომელსაც ჭირდება პარტნიორი, რომელიც არის ბედნიერი თავის სტაბილურობაში. გეტყვით ამას და გეტყვით იმას, რომ ძალიან მიყვარხართ. და თითქოს აი რაღაცნაირად გაასმაგებები რომ ჭირს, აი დამშვიდება და გაჩილვა ჭირდება რა. მადლობა ყურადღებისთვის, მე კი უბრალოდ კიდევ თხოვნით მოგმართავთ, რომ ძალიან გთხოვთ. მართლა მთელი გულით გთხოვთ. დამასაპორტეთ, გადმოდით YouTube-ზე პოდკასტი 31 ეგრე მიწერია და უბრალოდ თქვენი აზრი დააფიქსირეთ ჩემს YouTube პირველ პოდკასტის პირველ ეპიზოდში. მადლობა ყურადღებისთვის.